სად გადის ზღვარი ირანთან თანამშრომლობასა და შეერთებულ შტატებთან სტრატეგიულ პარტნიორობას შორის. შეერთებულ შტატებსა და ირანის კონფლიქტისა საქართველო ვიწრო ხაზზე მოძრაობს მოკავშირესა და მეზობელ შორის. ამ სათაურით აგვეყნებს სტატიას ინტერნეტ გამოცემა ატლანტისი. სტატიის ავტორს ასევე მოყავს კარნეგის ცენტრის ანალიტიკოსის ტომას დევაალის ციტატა: თბილისი თან ცდილობს ირანის გული მოიგოს და ამავდროულად შეერთებულ შტატებთან მკლავებში ჩახუტებული აღმოჩნდეს. გამოცემა ატლანტისმა საქართველო ირანის ურთიერთობას ვრცელი მასალა მიუძღვნა. ავტორი ორ ქვეყანას შორის სავაჭრო და ტურისტული თანამშრომლობის გაღრმავებაზე საუბრობს. ამასთან ავტორი სტატიაში შეერთებულ შტატების პოზიციასა და თეირანისთვის დაწესებულ სანქციებზე აკეთებს აქცენტს. საქართველოში ამერიკის ელჩის ჯონ ბასის განცხადებით შეერთებული შტატებისთვის მნიშვნელოვანია ირანის მოქალაქეების სხვა საზოგადოებებთან სტუმრობა და მათ შორის არსებული განსხვავებების ხილვა. The government of Iran. At ჩეხება ირანის მთავრობასთან ურთიერთობას. ჩვენ მიმართავთ სხვა მთავრობებს ყოველთვის გაამახვილონ ყურადღება და მოუწოდონ ირანის ხელისუფლებას შეასრულონ გაეროს რეზოლუციები, რომლებსაც ირანის მთავრობა არღვევს. ქრისტიან დემოკრატი ნიკალალიაშვილი აცხადებს, რომ საქართველო ფრთხილ და მოზომილ პოლიტიკას უნდა აწარმოებდეს. ირანი არის ძალიან ძლიერი სახელმწიფო, ის არის მართლა ანგარიშის გასაწევი ფაქტორი მთლიანად ჩვენ რეგიონში. საქართველოს ამხრივ უნდა ატარებდეს ძალიან ფრთხილ მოზომილ პოლიტიკას მასთან დაკავშირებით. უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის თანამშრომლობა სტრატეგიული ქარტით არის განსაზღვრული და ირანის საკითხი ორმხრივ ჯრილში ურთიერთობას ხელს არ შეუშლის. ირანთან მიმართებაში საქართველოს პოზიცია იქნება ისეთი, როგორიც შეეფერება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და ამ ინტერესებში შედის როგორც მეზობლებთან, მათ შორის რეგიონალურ ქვეყნებთან ურთიერთობა, ასევე შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა. სტატიის ბოლოს ავტორი ირანის საგარეო ინვესტიციებზე საუბრობს, რომლის თანახმადაც საქართველოში ირანული ფულის ჩადება იზრდება. 2009 წელთან შედარებით თეირანმა 2010 წელს 5ჯერ მეტი თანხა დააბანდა საქართველოში. ატლანტისის მასალაში ნათქვამია, რომ 2011 წელს იმპორტი 10 მილიონი დოლარით გაიზარდა. სავიზო რეჟიმის გაუქმების შემდეგ 65 მილიონ დოლარს მიაღწია. ექსპორტი კი მხოლოდ 16 მილიონ დოლარს შეადგენს.